კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის მინისტრი თეაწ ლუკიანი სამუშაო ვიზიტის ფარგლებში გორის გიორგი ერისთავის სახელობის პროფესიულ სახელმწიფო დრამატულ თეატრს ეწვია. უწყების ხელმძღვანელმა თეატრის შენობა დაათვალიერა და არსებულ ინფრასტრუქტურულ პრობლემებს ადგილზე გაეცნო. თეაწ ლუკიანმა სამუშაო შეხვედრა გამართა თეატრის ხელმძღვანელობასა და მსახიობთა დასთან. მინისტრის განცხადებით, კულტურის სამინისტრო მოიძიებს შესაბამის თანხებს და ყოველ ღონისძიებას იმისთვის, რომ მიმდინარე წელს გორის თეატრის რეკონსტრუქციის პროექტის შექმნა დაფინანსდეს. ჩვენ დღეს ჰქონდა საშუალება გორის თეატრის ახალი სამხატვრო ხელმძღვანელის ბატონი ნიკა შველიძე ჰაინეს მოწვევით, რომ დაგვეთვალიერებინა ეს ძალიან დიდი ტრადიციების ქართული თეატრი. ძალიან სასიამოვნო და რაც მთავარია, ნაყოფიერი შეხვედრა ჰქონდა დასთან, მთელს ადმინისტრაციასთან დავეთვალიერეთ შენობა და ის უმძიმესი ინფრასტრუქტურული პრობლემები, რომელიც ამ შენობას აქვს. ჩვენ გეგმავთ, რომ მოვიძიოთ და ყველა ძალისხმევა გავწიოთ ამისათვის შესაბამისი თანხები წელსვე, რომ შედგეს პროექტი და ხარჯთაღრიცხვა მოცემული შენობის არმომერიდება და ვიტყვი გადასარჩენად, იმიტომ რომ ეს არის უმნიშვნელოვანესი შენობა არამხოლოდ გორისათვის, არამედ საქართველოსთვის. ნაიმედი მაქვს, რომ ჩვენ უკვე შევძლებთ, რომ მომავალი წლების განმავლობაში წელს შექმნილი პროექტის შესაბამისად ამ თეატრს რეკონსტრუქცია ჩაუტარდეს. ინფრასტრუქტურასთან ერთად, რაც საკვირველია, მნიშვნელოვანია შემოქმედებითი პროცესიც. აქ ბატონ ნიკა შველიძეს აქვს ამ პროცესში სამინისტროსგან სრული ნდობა და რასაკვირველია, ჩვენ გამოვიყენებთ აქ არსებულ შემოქმედებით საკადრო რესურსს, მიუხედავად ასაკისა, და ეს თეატრი დარჩება ღია ახალგაზრდებისთვის, მაგრამ მთავარი კრიტერიუმი იქნება არა ასაკი, არამედ ნიჭი და ის სერიოზულობა, რომლითაც თითოეული შემოქმედი ადამიანი უდგება ქართული თეატრის განვითარებას და იმ დიდი ტრადიციების შენარჩუნებას, რომელიც გორის თეატრში არსებობს.